მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და ახალგაზრდული გადაცემა სამხრეთის კარიბჭის ეთერში კვლავ პირდაპირ ეთერშია მე კი ჟურნალისტი ლუბა გიორგაძე ვარ და ისევ როგორც ყოველ სამშაბათს დღესაც გაგაცნობთ ახალგაზრდებს და მათ საქმიანობის და საომარი გეგმების შესახებ გიამბობთ. აქვე გეტყვით იმასაც, რომ ჩვენი გადაცემის მოსმენა შესაძლებელია ყოველ სამშაბათს ზუსტად 4 საათზე რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერში FM 97.5-ზე, ასევე ჩვენი გადაცემის ვიდეო ვერსიის ნახვა შეგიძლიათ ჩვენ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News G. დღევანდელ ჩვენი გადაცემა სპორტს დაეთმობა და გაგაცნობთ ადიგენილ მოჭიდავეს, რომელმაც უკვე 2 წელია ჩამოაყალიბა ჭიდაობის სტრესოფელ უდეში და უახლოეს დღეებში მსოფლიო რეკორდის დამყარებასაც გეგმავს ცალი ხელით აზიდვაში. მსოფლიო რეკორდზე და საკუთარ საქმიანობაზე თავად გვესაუბრება ლერი თუმანიშვილი. მოგესალმები, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. უახლოეს დღეებში, როგორც უკვე აღნიშნე, ემზადები მსოფლიო რეკორდის დასამყარებლად ცალ ხელზე აზიდვაში და მოდი პირველ რიგში ამ რეკორდის შესახებ ვისაუბროთ, მისი მომზადების შესახებ. რამდენიმე დღეში მოხდება ეს ყველაფერი, როდის იქნება, სად მოხდება ამ რეკორდის დამყარება, აი ამ დეტალებზე როგორ ვისაუბრო პირველ რიგში. კი ბატონო, ანუ რეკორდის შესახებ ხო რაც შეხება 4 თვეა მე ეს რეკორდ ამ რეკორდის გაკეთება დავიწყე, ნელა-ნელა სწავლა ვარჯიში, რა თქმა უნდა. შემდეგ დღითი დღე ვამჩნევდი, რომ უკეთ შემეძლო, რეკორდი იყო დაფიქსირებული 1 წუთში იყო 33 აზიდვა ცალ ხელზე და ჩანთაში, ანუ ჩანთით იყო რა, ჩანთით აგვაკეთებდით 18 კილოგრამი იყო მაქსიმალური წონა, რომელიც იყო დამყარებული ეს რეკორდი. ეს მინდა აბყარა საქართველოს დაყარდა ისევ თუ ანუ როგორ შეიძლება შეიძლება ინფორმაცია ანუ ფედერაციის კონკრეტულად რეკორდების ფედერაციასთან კავშირი მაქვს და ნუ თვითონ მითხრეს რა დამყარებული არის და კონკრეტულად ვის მიერ არის დამყარებული ჯერ არ ვიცი და ველოდები რომ გავიგო ეს მინდა ამყარა და გამაგებინები აუცილებლად რამ ყველაფერს და ანუ რაც შეეხება რეკორდის სირთულეს სირთული ანუ ძალიან რთული არის ურალ ცალჯერ საერთოდ აზიდვები რთული არის. შემდეგ ცალხელზე და მე მით უმეტეს ზემოდან ესე ჩანთა და სიმძიმე 18 კილოგრამი ნახევარი. მაგრამ მე ეს რეკორდი აი ყოველ დღე დღითი დღე ვამჯობესებ, ჩემ შედეგს. ანუ გუშინ გავაკეთე 1 წუთის 45 წამის განმავლობაში გავაკეთე 40 აზიდვა. ეს იყო ჩემი მაქსიმუმი, მაგრამ კიდე შემიძლია და უშუალოდ რაც შეეხება რეკორდის გასვლის დღე ჯერ ანუ როგორც აღნიშნე ფედერაციასთან კავშირი მაქვს და იქიდან ველოდები პასუხს. ანუ რეკორდები საქართველოს რეკორდების ფედერაცია გეხმარება ხო ამ ყველაფერში? კი ბატონო, საქართველოს რეკორდების ფედერაცია და ანუ პასუხს ველოდები რომ მითხრან როდის ჩავიდე, როდის გავაკეთო ოფიციალურად. ხარ სპორტსმენი, მოჭიდავე ხარ, მაგრამ რატომ გაგიჩნდა სურვილი, რომ ესე ხელით აზიდვებში დაგემყარებინა რეკორდი და ამ კუთხით გაყოლოდი ამ სფეროს? კი ბატონო, ვარ თავისუფალი სტილით მოჭიდავე. 5 წლიდან ვარჯიშობდი. როგორც აღნიშნე, 4 თვის წინ დავიწყე ამ რეკორდზე მზადება. ეს უბრალოდ თუ ნახე ინტერნეტით და უბრალოდ რადგან ფიზიკურად ანუ შემეძლო, რადგან ვარჯიშობდი, სურვილი გამოიჩინა რომ გამეკეთებინა. ელანელ დავიწყე და შედეგსაც მივაღწია ესე რომ ვთქვათ და ძალიან მალე ალბათ ყველაფერი იქნება ისე როგორც. დამოუკიდებლად დაიწყე ამ ყველაფრის კეთება თუ ყავდა მწვრთნელი, რომელიც ესე ტექნიკურად გამზადებდა, ანუ როგორ? არ, დამოუკიდებლად დაიწყე, კი ბატონო, მე თვითონვე ჯერ სულთავიდან რეკორდს ვაკეთებდი მუშტებზე, ორ ხელზე, 1 წუთის განმავლობაში 105 არის დაფიქსირებული ქართველის მიერ. ну ეს რეკორდიც მე გავაკეთე, 106 გავაკეთე, მაგრამ პატარ-პატარა ხარვეზები მქონდა იქ რაღაცა ხელის მოხრაში. შემდეგ უშუალოდ ფედერაციასთან მქონდა ამ ვიდეოს გავგზავნიდი და იქიდან მომდიოდა მე რაღაც ტექნიკური ხარი, ანუ თუ რამე შეცდომა იყო იქიდან მე შემდეგ. ანუ როგორც ასეთი ოფიციალურად რეკორდი ჯერ არ დაგიმყარებია ხო? ამ რეკორდებს აკეთებდი ალბათ ვარჯიშის პროცესში, ვიღებდი ვიდეოს და ისე ტვირთავდი. კი ბატონო, და იქიდან ღებულობდი მე შენიშვნებს. და ნუ ის რეკორდი რაც შეეხებოდა, ნუ იქ ძალიან სირთულები იყო და გადავწყვიტე რომ ეს ახალი მომესწინჯა ცალხელზე და ეს უფრო გამომივიდა უკეთესად. და რავი, იქაც ფედერაციასთანაც უკვე თითქმის იმდონებდი არის რომ აი დღითი დღე ან ყოველ დღე ველოდები იმათ პასუხს როდის ჩავიდე. უშუალოდ არ არის შეთანხმებული დღე რომელ დღეს
და გამაგებინები და აუცილებლად ჩავალდა. Ну იმათ ველოდები მე იმით პასუხს. Თუ გაქვს ინფორმაცია ამ რეკორდის დამყარება მარტო მოგიწევს თუ ყავს კონკურენტები ვისთან ერთადაც ასე ვთქვათ შეჯიბრი მოგიწევს და ანუ კონკურენცია არ არის, ანუ არ იქნება. Ушёл твинс эс рекорди мохсна, а чеми рекордис мохсни შემდეგ, რა თქმა უნდა, სრული გაუჩნდება, რომ ეს მე ანალოგიურად მომიხსნას რეკორდი. Да ну, მე არც და არც დავიხევი, რა თქმა უნდა, ისე მე შევეცდები, რომ თუ რა თქმა უნდა მომიხსნა, ისე და ушёл там гам гаслазе ам рекордзе конкуренция არ არის, ვარ მარტო. Ано, როგორც უკვე აღნიშნეთ, უფრო სწორად თქვი, ერთ წუთში 33 ყველაზე ბევრი 30 მაქსიმალური. დიახ. Да გაუმჯობესებას აპირებ, ხო? შენ ამ რეკორდის დაახლოებით რა რაოდენობაზე ახალ როგორ ფიქრობ? შენ რაოდენობაზე ესე იგი მე შემიძლია 40 აზიდვის გაკეთება ცალხელზე. Там აღნიშნე რომ 18 კილო იყო გაკეთებული რეკორდი, ანუ ჩანთაში სიმძიმე 18 კილოგრამი. რაც მე 600 გრამით კიდევ გავაუმჯობესე ეს სიმძიმე და რაოდენობაც გავზარდე. ანუ გავზარდე პლუს რაოდენობა და შეუსვენებლად უნდა გააკეთო. კიბო, ანუ ერთი წუთი გაქვს დრო. ერთი წუთის განმავლობაში შენ თქვათ ახვედი 33-ს და აი ხელზე გაჩერდი რა. იქ არ გაქვს იმის უფლება, რომ აი ან ფეხი შეახო, ან ხელი შეახო. უშუალოდ თქვათ დასვენების ვარიანტში ხელი გაქვს გაჩერებული და რაღაც ვთქვათ დასვენება გამოგიბა იქ თუ რაც იქნება შემდეგ გააგრძელო ისე. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში დასვენება და რაღაც გავსი რაღაც არ ყოფილა. პირდაპირ შეუსვენებლავთ კიდევ აღნიშნა ვარშის პერიოდში როცა ვაკეთებდი ამას დრო რჩებოდა 15 წამი და ეს რეკორდის შედეგი ერთეულ ციფრებით იზრდებოდა რა, ანუ 10 10 12 ციფრით იზრდებოდა რა 40 43 ან დღითი დღე ემატებოდა ეს რაოდენობა. აი ეს დეტალები როგორ უნდა გააკეთო, როგორ უნდა აზიდო, რა შეიძლება გაჩერება და ასე შემდეგ. ეს რეკორდების ფედერაციაში გაგაცნეს ეს დეტალები და გითხრეს, რომ ეს ესე უნდა იყოს თუ ეს შენ თვითონ ან ვიდეოების ყურებიდან გამომდინარე მიხდა, ანუ როგორ მოხდა, იმიტომ რომ აღნიშნე უკვე, რომ არ ყოლია მწურთნელი და დამოუკიდებლად აკეთებდი ამ ყველაფერს. ეს წესები საიდან ისწავლე? კი ბატონო, მე როგორ აღნიშნე რეკორდების ფედერაციის პრეზიდენტთან მაქს კავშირი, უბრალოდ ესეც ანუ პირად დავიცხრომ და რაღაც უბრალოდ ინტერესიდან მოვიპოვე მის მასალა, რაღაც და უკავშირდი თვითონ ამ პიროვნებას მოვიძიე, იმიტომ რომ სრული გამოაჩნდა რომ მეთქი რაღაცა შენიშრები, რადგან მე ამ მხრივ წრთნელი არ ყავდა, არავინ არ ყავდა, უშუალოდ მარტო მიწევდა გაკეთება, ყველაზე ეს არჩევანი გავაკეთე აი ამ ადამიანთან რაც მე იქიდან მაძლევდა იმის შენიშვნებს თუ როგორ გამეკეთებინა წესების მიხედვით, რამდენი თქვათ როგორ გამეკეთებინა, ანუ ყველაფერ დეტალურად თვითონ ვიხსნდა და ამის შემდეგ მე ამას ყველაფერ ამ ყველაფერს ვითვალისწინებდი და მის რა თქმა უნდა შემდეგ მე ვაკეთებდი აზიდვებს. გასაგებია. აა, როდესაც უკვე რეკორდს დაამყარებ და გახვალ, ასე ვთქვათ, ამ ეტაპზე, ანუ შემდეგ რა იქნება, რა ინფორმაცია გაქვს, თუ გაქვს საერთოდ ამის შესახებ ინფორმაცია, ანუ ამ კუთხით შენი კარიერა როგორ შეიცვლება? ანუ რეკორდის მოხსნის შემთხვევაში, როგორც ვიცი მე და როგორც მაცნობეს თვითონ რეკორდების ფედერაცია, ანუ არის სოფლიოს რეკორდი, უშუალოდ ჩემი სტილი, ანუ რა თქმა უნდა, ცხოვრება არ შეიცვლება, ანუ უბრალოდ სახელი და გვარი იქნება, ხოლოდ ნუ ეს ალბათ რავი ჩვენთან საქართველოში ხდება თუ არა, არ ვიცი, ზოგადად საქართველოში როგორცაა, უშუალოდ სახელი გვარი წერება რეკორდებში, რო გადიხარ რეკორდს რო ხსნი და არაფერი მსგავსი არაფერი, თუ რა თქმა უნდა შენ სპონსორი ყავს, უშუალოდ სო გამგეობის რაიონის გამგეობასთან რაღაცა გვერდში ამოგიდგებიან და გეხმარებიან და აი ეს ყველაფერი თორ უშუალოდ რეკორდების ფედერაციას, ანუ არის თუნდაც გამგეობის მხრიდან ვინმე სიმხრიდან ამ დაგვარი მხარდაჭერა ახლა ჯერ მსგავსი რავი არ ყოფილა, ანუ არ უთქვამ შემთთვის, ნუ შეიძლება ეხლა დიდი ხანია, ანუ არ უნახავთ ეს ყველაფერი, შეიძლება არც იციან და აი გაკეთებ მოხსნის რეკორდის მოხსნის შემთხვევაში არ არის გამორიცხულო, თქვა თუ ვიღაცამ გამოიჩინოს რაღაცა გულში დამიდგეს რა, ანუ ამაზე ვერ ვთქვი ვერაფერს.
თუ არ იქნება მხარდაჭერა, თუ გააგრძელებს სპორტის ამ სფეროში მოღვაწეობას და თუნდაც როგორც მოჭიდავის წრის მსგავსად, თუ მოამზადებს სხვაებს, მოხალისეებს, თუ მსურველებს ამ კუთხით, თუ გააქვს აზიდვებში ასე ვთქვათ გეგმები? ნუ გეგმები რაც შეეხება, ანუ მე შევეცდები, რომ ჩემი მაქსიმუმი გავაკეთო ამ რეკორდზე და თუ ვინმე გამოჩნდა ეხლა, რომ ვინც ამ რეკორდს მოხსნის, ნუ რა თქმა უნდა მე ისე გავაგრძელებ, არ გავჩერდები. ნუ ერთ მოხსნის შემთხვევაში ჩემი ეს ცხოვრება არ შეიცვლება არანაირად, თქვათ არ ყურებს არ ჩამოყრი, თქვათ რომ რეკორდი ვეღარ მომიხსნა, შემდეგ კონკურენცია რო არ იყოს, მე მაინც გავაგრძელებ და ჩემ გაკეთებულს კიდევ მინდა რომ გავაუმჯობესო. და ანუ რაც შეეხება მომზადება სხვა მხრივ, რომ მოამზადო ბავშვები, არ ამგონია, იმიტომ რომ მე ვამზადებ როგორც ვიცი ჭიდაობაში, მყავ ჯგუფი. ამაზე, სწორედ ამაზე უნდა კითხო, მე წარმატებებს გისურვებ რეკორდის დამყარებაში. იმედი მაქვს, რომ ჩვენთვისაც იქნება ცნობილი და მოგვაწვდი ამ დეტალებზე ინფორმაციას, რა შედეგებით დაასრულებ და როდის იქნება. მოდი გადავიდეთ უკვე ამ სწორედ ჭიდაობაზე. გაქვს დარბაზი, ყავს მსურველები, მოხალისეები, ახალგაზრდები. ზოგადად ჩვენ დარბაზის შესახებ რო გითხრა, რამდენი წელია რაც ეს წრე გაქვს ჩამოყალიბებული, ჭიდაობის წრე, და რამდენი წელია რაც ამ ხელმძღვანელობდა, რატომ გაგიჩნდა სურვილი რომ გაგეკეთებინა ეს დარბაზი? კი ბატონო, მოგეხსენებათ, მე თავისუფალი სტილით მოჭიდავე ვარ 5 წლის ასაკიდან. გადავწყვიტე, რომ უბრალოდ სურვილი მქონდა ბავშვობიდან, რომ მესწავლე ჭიდაობა, ნუ შემდეგ დავდიოდი ჩემს რაიონში, ვარჯიშობდი, შემდეგ წავედი თბილისში, იქ დავიწყე ვარჯიში. ნუ იქაც კარგი ნიშნულობა წარმატებებს მივაღწია, ასე რომ ვთქვათ, მქონდა გამოსვლები, კარგი შედეგები. და რა წარმატებები იყო? ნუ საქართველოს პრიზიორი, რაიონული ჩემპიონი, ანუ კერძოდ კონკრეტულად, ანუ სხვადასხვა რაიონებში, ქალაქებში პიროვნებები და ნუ საქართველოს პრიზიორი გავხდი. და როდესაც ვფიქრობ, რომ რა ვიცი, ნორმალური შედეგი არის ეხლა, რო თქვათ, არ არის ეხლა თქვათ ისე შედეგი, მაგრამ ნუ ჩემი მაქსიმუმს ვაკეთებ. და ნუ რაც შეეხება შემდეგ ამ ვარჯიშის შემდეგ, თბილისში რო ვარჯიშობდი, ჩამოვედი როგორ, ანუ ჩემ სოფელში, რაიონში, სოფელ უდეში 10 წლეულებია უბრალოდ ეს სპორტი, ანუ ხალხი თვითონ არ იყო დაინტერესებული, 10 წლეულებია რომ აი არ ყოფილა ჭიდაობა, რატომღაც გული დამწყდა, რომ გადავხედი ამ ყველაფერს, თითქმის ყველა რაიონში უბრალოდ რაღაცა სპორტით იყვნენ დაკავებულები. და მე უნდა ჩავიდე მეთქი უდეში, ჩემ სოფელში, და უნდა გავაკეთო ესეთი რაღაც ახალგაზრდობა, პატარა თაობა, მინდა რომ უბრალოდ არ დაიკარგოს და იცნობდნენ ამ სპორტს. და ნუ ჩამოვედი როგორც აღნიშნე თბილისიდან, დავიწყე უბრალოდ. ანუ თბილისში მარტო სპორტით იყავი დაკავებული, თუ უბრალოდ სასწავლებლად იყავი წასული და პარალელურად სპორტითაც? თბილისში ცხოვრობდა, ახლა ჩამოხვედი უდეში, მინდა რომ აკეთო. თბილისში ცხოვრობდი, შესაბამისად ვარჩობდი იქ, სხვა ანუ არაფერი, იბატონო. და ანუ რაც შეიძლება ჩამოვედი აქ სოფელში, გადავწყვიტე უბრალოდ გამგეობასთან მიტოვებული შენობა შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ იქ ნუ არც არავის აინტერესებდა ის რაღაც ფართი ისეთი ადგილი იყო, და უბრალოდ გადავწყვიტე შევედი ჩემი ხელით. ძალიან დიდი შრომა მომიწია იქაც, ნუ ყველაფერია, ნუ თავიდანვე და ანუ შეძლებული იყო იქ ვარჯიში ჩატარება, ნუ ჩემი ხელებით, ჩემი ფიზიკურობით ყველაფერი ეს გავაკეთე, დავალაგე, ნუ ეს გავრეცხე, თუ რაც შეეხებოდა, ნუ გავაკეთე ჯგუფი. ბავშვების რაოდენობა არის ძალიან ბევრი, ორ ჯგუფად ყავს გაყოფილი. შემდეგ იყო პატარ-პატარა, ანუ დარბაზთან დაკავშირებით პატარ-პატარ, კონკრეტულად პიროვნებისგან იყო დახმარება დარბაზის რესტავრაცია, ანუ გაკეთების შესახებ. კერძო ბიზნესმენისგან. კი ბატონო, კი ბატონო. იყო პიროვნებისგან, კერძო ბიზნესმენისგან, და შემდეგ გააკეთა ეს დარბაზი. ნუ ჯობია იმ დარბაზს 10 თავით, ანუ უფრო უკეთესად არის გაკეთებული, პირობები კარგი არის, ბავშვების რაოდენობა მოიმატა. ნუ 2 წელია ამ საქმით ვარ დაკავებული ჩემს რაიონში, ჩემს სოფელში. ზავ ხალხი ყოფილი არის, ბავშვებიც რა თქმა უნდა შეჯიბრებაზე გადიან, მოდიან. შედეგი მოაქვს და რამდენი სპორტსმენი ყავთ ახლა და ადგილობრივები, მარტო უდის ბავშვები არიან თუ სხვა სოფლებიდანაც მოდიან?
უდის კი ბატონო, ეხლა ბავშვების რაოდენობას გეტყვით, ესე იგი 60 ბავშვამდე მყავს მე, 57, 58, ნუ როგორც აღნიშნეთ, დღითი დღე მატებიან, უხარიათ უბრალოდ, უნდათ ვარჯიში. მართალია, ეხლა შეიძლება ყველა ბავშვისგან ის შედეგი ვერ მივიღო, მაგრამ მოთხოვნა დიდი. კი ბატონო, ძალიან დიდი მოთხოვნა არის. და რა შეიძლება რა კონკრეტულად სოფლებიდან არალი სოფლიდან დადიან, გადმოდიან ბავშვები, რომელთაც სრული აქვთ, მომდევნოები არიან. ასაკის მხრივ კუთხით ხო არ არის? ასაკის, ანუ შეზღუდვები არის სკოლის, ანუ 6 წლის ზემოდან არის 20 წლამდე. აი ამ ასაკის ბავშვებთან მიწევს შეხება, ურთიერთობა მყავს, როგორც აღნიშნა, ორ ჯგუფად გაყოფილი, პატარების ჯგუფი ცალკე, შესაბამისად დედების ჯგუფი ცალკე. ფასიანი ეს ვარჯიშები თუ უფასოდ საკუთარი, ასე ვთქვათ, ინიციატივი და ნუ იყო თავიდან, მე რო დავიწყე, იყო უფასო, ანუ ბავშვების ანუ არანაირი გადასახდელი თუ რაღაცა გაკეთება მიწევდა მხოლოდ ჩემი ხარჯებით, ჩემი ჯიბიდან ეს ყველაფერი. მაგრამ უბრალოდ რეალურად რო გადავხედოთ დღევანდელ ცხოვრებაში, ახალგაზრდა 23 წლის ბიჭი ვარ და რაღაცა მინიმალური შემოსავალი მეც მინდოდა უბრალოდ რა, როგორ დავაცადე თქვა 4 თვე 5 თვე, რომ არავინ არ გამოჩნდა ამ ხრივ, არავინ გერში არ დამიდგა, უბრალოდ სხვა გზა არ იყო, არ შემეძლო, რომ მინიმალური შემოსავალიც არ მქონდა, მე ჩემი ჯიბიდან მიწევდა, შესაბამისად ძალიან მინიმალურით ახლა დავაწესე ამას დაკავშირებით. ანუ მისაღებია. კი ბატონო, კი ბატონო. ისაც რომ მოვიდნენ და ივანიშა თავის ფალჭი დაუდო. კი ბატონო, ძალიან მისაღებით ახლა არის, დღესდღეობით რომ გადავხედოთ დღევანდელ ცხოვრებას, ძალიან რეალური არის და ნუ არც ამასთან დაკავშირებით პრობლემა არ ქონია და რა ვიცი, კიდევ ვიტყვი რომ დღითი დღე ყოველ ვარჯიშზე ბავშვების რაოდენობა იზრდება. წანაც საუბრობდი, თუმცა ბოლომდე არ დაგვითხოვებ წარმატებებზე, ბავშვების წარმატებებზე, თუ იღებენ ესე საერთაშორისო ტურნირებში მონაწილეობას, დადიან სხვადასხვა ქალაქებში, თუნდაც დედაქალაქში, თუ საერთოდ ქვეყნის ფარგლებს გარეთ, თუ გაქვთ მსგავსი წარმატებები ამაზე რომ გითხრა. კი ბატონო, ანუ ბავშვები და რა თქმა უნდა შეჯიბრებებს დადიან, რა თქმა უნდა კარგი შედეგებიც მოაქვთ. ყავდა ჩვენ ამასწინათ ადიგენში რაიონული ჩემპიონატი იყო, სადაც წარმატებით იასპარეზეს ბიჭებმა. შემდეგ იყო ახალციხეში რაბათში იყო ტურნირი, იქაც რა თქმა უნდა წარმატებით, რა თქმა უნდა ბევრი მედლები ამოვიტანეთ, მოხარული ვარ. ეს რა თქმა უნდა შრომის დაფასება არის და ნუ კიდევ გეგმავთ სად რომელ ქალაქში იქნება და აუცილებლად ყველგან მივიღებთ მონაწილეობას. ანუ ძირითადად თქვენ საქმიანობაში მხარდაჭერა არის კერძო ბიზნესმენებისგან. ასე ვთქვათ, გამგეობა, თუნდაც ფედერაცია, ჭიდაობის ფედერაცია, რამდენად არის ინფორმირებული თქვენი, ასე ვთქვათ, გუნდის შესახებ და რამდენად გეხმარებათ ხოლმე? ნუ დახმარებას რაც შეეხება, მხარდაჭერა გაქვთ მართლა? და კი ბატონო, ანუ რაც შეეხება, ნუ მე ჭიდაობის ფედერაციისგან ჯერ ამ ეტაპზე არანაირი დახმარების სრული არ გამოვითქვამთ. მაგრამ ვფიქრობ, რომ არის საუბარი, რომ დავუთმონ ამ ჩვენ სოფელში, ამ ხრივ რაიონებში. ეხლა კონკრეტულად ჭიდაობის ფედერაცია გეგმავს, რომ ხელი შეუწყოს რაიონებში ამ სფეროს, ამ ჭიდაობას, ჭიდაობის სპორტს. და ვფიქრობ, რომ აი ამ ყველაფრის შემდეგ დარწმუნებული ვარ, რომ რაღაცა მინიმალურით მაინც გვერდში დავამედგებიან და ის ბალიში იქნება, თუ იქ სავარჯიში რაღაც იქნება, ну минималურს მაინც გააკეთებენ. და ერთს კიდე აღნიშნავ, არის არასამთავრობო ერთ-ერთი კომპანია BP, რომელიც ну შემოთავაზება, თვითონ შემოთავაზეს დაფინანსების ვარიანტში და უშუალოდ ფიქრობ მოვიტანო მე სავარჯიშო ინვენტარი, ეგრეთ წოდებული ტრენაჟორები, რაშიც მე ეს კომპანია ხელს მიწყობს. და ნუ რა ვიცი, ავთვის ბოლოს ველოდები ამ ყველაფერს პასუხი, თუ როგორ და რანაირად იქნება რა. ანუ ერთ-ერთი შემოთავაზება ხარდამჭერა იყო აი ამ კომპანიისგან, არასამთავრობო. სხვა ნუ არა, არს რა ვიცი, გამგეობისგან, ნუ ყველანაირად გვერდში მიდგანა, მაგრამ მე რა წირდება, ანუ გარდა ტატამისა, სხვა ისეთი ახსენე ტრენაჟორები და საჭიროა ეს ტრენაჟორებიც თქვენი ვარჯიშისათვის გააქვთ ახლა, თუ უბრალოდ აი ეს დეტალები რო გითხრა, რა გჭირდებათ ახლა და რა პრობლემების წინაშე დგახართ თქვენ? კი ბატონო, ჩემი პრობლემა ეხლა რაში მდგომარეობს? მე სტატამიც მოტანილი მაქვს,
ნათხოვარ ტატამზე ვარჯიშობთ, აღვნიშნავ მაგასაც, ნუ სხვა ინვენტარი დარბაზში არ გამაჩნია, მხოლოდ ლეიბი, ლეიბი, ლეიბი და შემდეგ როცა კარგი ამინდი არის ხოლმე, გავდივართ ხოლმე კროსზე, დავრბივართ ხოლმე. Ну, эсаа ჩვენი ფიზიკური მომზადება და ეხლა რაც შეეხება ტრენაჟორები აუცილებელი არის თუ არა? კი ბატონო, რა თქმა უნდა, ახალგაზრდა რომელიც ჭიდაობაზე ვარჯიშობს, უნდა ივარჯიშოს ფიზიკურადაც. იქ კვირაში ორჯერ თუ ერთხელი იქნება, იქ ფიზიკურად უნდა მოემზადოს. არ არის ეს ყოველდღე აუცილებელი. ეს აუცილებელი არის, კი და უნდა იყოს და ну, რის თვითონ მე არ გამაჩნია ეს ამხელთან ხა ძალიან დიდ თანხებთან დაკავშირებული ეს ტრენაჟორები და როგორც აღნიშნე ეს არასამთავრობო აი მაგ მხრივ გვერდში მიდგას და ვფიქრობ რაც შეეხება ფორმები საჭიდაო ფორმები რაც შეეხება ნუ ამ ეტაპზე ნუ ამ ეტაპზე ჩოლებრივად ნუ სპორტული ტანსაცმელით ჩოლებრივად ვარჯიშობენ და უშუალოდ თუ სადმე შეჯიბრზე გავიდნენ ესეც არ აღერს ახლა ისეთი თანხა რომ რაღაცა გაუჭirdეს ფორმა ოჯახს ფორმასთან დაკავშირებით მეყიდო ან შეძენა და მე როგორც აღნიშნე ნამდვილად უბრალოდ არ მაქვს რომ აი 60 ბავშვს თითოეულს უყიდო ეს ფორმა და შეუძენო ну რა თქმა უნდა თუ ვინმე გამოშთა ისეთი პიროვნება კერძო თუ ძახია რაღაც ბიზნესმენზე უბრალოდ ну რა თქმა უნდა ძალიან მოხარული ვიქნები თუ რა თქმა უნდა დაინტერესდა ამ ხრივ ძალიან მოხარული ვიქნები მე ჩემ მაქსიმუმს გავაკეთებ და დავანახებ ჩემ შედეგს თუ რა შემიძლია და როგორი წარმატებული ბიჭები ზრდებიან სოფელუდეში. ძალიან კარგი. მადლობა. მოდი უკვე დასასრულისკენ წავიდეთ და ბოლოს გითხარი სამომავლო გეგმების შესახებ თავისუფალ ჭიდაობაში რა გეგმები გაქვს კიდე გარდა იმისა რომ გაქვს სურვილი დაამატო ეს ინვენტარი, ტრენაჟორები და უფრო კარგი პირობები შექმნა შენ სავარჯიშო დარბაზში. რამდენიმე სიტყვით და დავასრულოთ. კი ბატონო. გეტყვით გასაუბრებით, ანუ რაც შეეხება ჩემი საბოლოო მიზანი რაც არის ყველა სპორტსმენს მე მგონი აი ეს სრული ოცნება აქვს ძალიან წარმატებული ძალიან აი როგორ თქვა აი ოლიმპიური ჩემპიონები მინდა რომ გაიზარდნენ აი ამ ლეიბზე სოფელუდეში და აი ამ აყოთ თავისი კუთხით და თავისი აი ამ ვარჯიშით აი ამ შრომით აი გაეხარებინო მთლიანი საქართველო და მე გვადარწმუნებული ვარ რომ ბევრი შრომის შედეგად მიაღწევენ აი ამ შედეგს. ჩემი დიდი ოცნება იქნება რომ აი ერთი ბავშვი მაინც გახდეს აი ეს ოლიმპიური იქნება თუ მსოფლიო ჩემპიონი რომ აი ნამდვილად იამაყონ და იამაყო თავის თავით. მადლობა.